მაშინ MC ჩემგან ხელმარჯვნივ! ესე ვხვდებით Yes, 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 yes. ვა, მზად ვართ? MC ჩემგან ხელმარცხნივ! Ey yo! აბარა ბიჭო! მაიცა, Oh, მაიცა, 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 slow it down. ნიკი გვყავს slow, მაიცა. Yeah, yeah, yeah. გამარჯობა, უფენია. როგორ ვართ, როგორ ხასიათზე ვართ, ერთი ხმაური რა, როგორ გრჩევია. აბარა ბიჭო! ეხლა მე ვიტყვი, რაც სათქმელი იყო. PVP Flows სეზონს გარე ბეტლი. პირველი რაუნდი. MC ჩემგან ხელმარჯვნივ შევქმნათ ხმაური! Yes, აი ეს მომწონს, აი ეს მომწონს. აი ეს ვინა ნამდვილი MC ამას არ უნდა კამათი. ნახე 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 არის ჩემი სავიზიტო ბარათი. მოდია გავიგოთ შენი ვის უნდა შურდეს. ერთი სიმღერა ჩაწერე ეგრევე კაკაბობი შმურდეს. მქონოდა კეპი აქვე ვიცროდი ჰაერში. მილი rock on your block პირდაპირ სახეში. რისკები ვიცი არ მრჩება დრო ზედმეტი ფიქრის. მაღალი ხარისხი არის ფორმულა წინსვლის. ვერ გამაოცა იმან რაც მაჩვენე. ნიკი დაიგინე რომ ეს მარტომ დაწერე. მარტომ დაწერე თუ აქ ყველა ჩაერია. ჩემი ჰიპ-ჰოპი შენი სასტავი სუფთა ჰაერია. ნაშობა კაპოტზე რამე ხომ არ ამბერი ერთ ტრეკზე ნიკი მეორეზე მის ფიკა დაეწია. იმდენჯერ გირტყი რამდენიც ბათუმში რუსია. ვინმემ თუ ამოჭრა ეს ძმებო იცოდეთ ფუსია. ნეტავ დაეტოვათ კადრი ენემის მუშტით. ყლებ აზრით რო ივსები ბოლოს ყდები როგორც ბუშტი. სიმაღლეზეა მოდი მერე ნახე აქ რო ცივა. საკმარისი თოვლია სრიალით რომ გამოექანო ჯიმა. თითქოს მოტეხა ატკატი ჩაიდო ჯიბეში შმოტივით. მაიკლას რატომ არ ჩაუსწორე რაუნდი პროჭივით. უაზრო ტექსტებით ხალისობს მარტო ჩემი კრუ. ვინმე აქ შემთხვევით ხომ არ გგონია ყრუ. იგივე რომ ექნა ჩემები მეტყოდნენ ჩუს. ნეპოტიზმით იღიმოდით ამ გენგს ქვია ცრუ. ჰაერში ხელები დააქნებე თავს ხალხის სუნთქვა სიცხეს კრავს. უაზრო ყმედობას ვალებებ თავს სავსებით ბევრი საქმე მაქვს. თითიდან ნაწოვი ჭორები თემები ჩემი ფლომას ჩახაშავს. სათრომი სავსეა საწყობი ღრმადი სუნთქე ჩაყვიდე ჩამოდი. ბადმანს და კულტურას გვერდში ბედეგი ბნელში ნარა მერსი ზალა თუ ვიპოვე ისევ ჩემში საიფერი. წრეში ბაბილან ბოი ამ რიგებში სიტყვებს არ ეძებ ჯიბეში ქაოსია სიმშვიდეში გიჟები მიდგანან. განა ბაზარი გადამაქვს არ ვარ მეზი მეც ხომ მადა მაქვს. მრავალი სტილი სტამინას სქილი შამანის მანა მაქვს. აქედან მასალას გაგატან სასტავი მზად არ ხარ. მათრახი კამფეტი რომ მივიდ მომაქ ორივე თანაბრად. შენივე სიფადი ახალ ნეტავ რომ განახა. ჩემზე მასალას აგროვებ ჭორების თანახმად. მსგავსი გიჟი ზურგს უკან უნდა მიუშვა. ჩინური ნიმუში ვინ გამოწერა მიაგი თიმუდან. ჩემი ბლეკ სტარია მოვსდებ და თვალებ ქვალი. შენი ბლეკ სტარია ვიღაც რუსი თათარი. პროექტის გარეთ ფასი აქვს ნოლი. მოყევი როგორ ჩაწერე ორი რუსული ალბომი. აიჭრა ძესავი ძმა ცუდი ბარისტა. მარტივი გზა გამონახა ხო და გააჯვიტი მატისთან. აქეთ მაიკლა იგი თოვლი უკან ლეტო უნდა შევაკეთო. გენგი კონდიციონერია ჩართო რეჟიმი ზიმა ლეტო. შენ გინდოდა ერთია მოგიმზადე რაღაც სხვა. ბიჭებთან მოვედი სევდას დავადე 808. რეპი თუ ბლოკია მაჟორიტარი ამუბნის. ვინმე მოუხსენით ორი სირი ერთ არწივს არ უდრის. ტიპი თრეპშია მაგრამ ვერ ისწავლა მასმა ჰასლი. საიდუმლოს არ გავცემ ვითარც ფარსმა სპარსი. სიცხემ თუ აუწია თერმომეტრი მივადოთ. ჯერ უყურე ნარუტოს მერე დიდო სტადზეც ვიბაზროთ. იაუ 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 იაუ. იაუ იაუ კიდეა კიდეა კიდეა. ჯეო რეპის ექიმი სახლში დამრჩა თეთრი პერანგი. მე მოვიტანე ბაუნსი სტილი დაჯმე და სტენდაპი. ნიკი ხან ერთ კლდეზე ავა ხან მეორედან ჩამოვა. ნიმიტაკი ჟისტაკაია მასზეც გამოთქმა გამოვა. მეც ხო მიხდიან პესოს, ტრაკი რომ მქონოდათ გეთქვათ კესო, თქვენს არეულს მივხედავ ძმებო, დღეს მე ვალაგებ ეზოს. ქურთობაში ქართველი გჯობნის და ამუღამა ბებერმა, რას გრძნობ რეპერობაში რომ გჯობნის DJ შეჩემა. რაუნდ. აკაპელას მოუმზადებია ძმას. სულ ეს შეგვიძლია? არ გიშველის ეს. გამოუშვი, გამოუშვი. მზად ვართ? პირველი რაუნდი! MC ჩემგან ხელმარცხნივ! ეი იაუ, პელე, შენთან ფიტი არა ყლე ბიჭო. პელე არა ყლე ბიჭო. მოდი პირდაპირ ვიტყვი ეს ვირთხარი სიღირსიც არის შევაფასოთ საქციელი როცა დამთავრდა ფინალი არ მითხრა ვინც კაცო საქციელით ნაბოზარი ეს ბანიმ რაც იკადრა ვერსებში არ ვიცოდიო მაგრამ როცა ბანის ვკითხე როგორ შეაფასა იმ ღვერმა მიპასუხა რომ ზედმეტადაც კარგად თვითონ არ იყო დათი ბანის პირით მელაპარაკა მე არ ვეძმა კაცები ესეთ ბოროტებს და უდრაგოს შენ ყლეზე მკიდი ხარ საერთოდ კირას მოკითხვა შენ გახდი ბათუმელი საბედო ლეო დიკაპრიო შენ ტრაკში არავის გაერჭო ეს ყლეთა სამკუთხედი ლეოს უნდა დაეპყრო გოჩას უნდა კამბექი და დაბრუნება კამბექი გექნება ბელე უკან დაგიდგება ან თუ გინდა იყოს ბანის სწრაფი გათავება ამ ოთხეულის კომბინაცია არ მბეზდება ვიცი რაზეც უნდა იღადაო შტერო ბათუმში ფინალი პელე სტამპედი შემდეგი და არის მიდი მითხარი რომ ვარ ნაციხარი მისტიკასთან დუეტი თქვენ გენგს დავარქმევდი გეი ბენდს მიდი იქზე ქვეშ ბოზო შენი last dance მე არასდროს არ ვენდობიდი ღმელ იამაიკელს yeah ნახე ბიჭ მე ვარ ბატმან თუ მომინდა რაღა მე ამ გოჩას ბიტზე დავაყენებ რაგამ ავხდი იმას ფარდას დავაყენებ ფაქთან ავხსნი გოჩას რომ დამნაშავეა ძმასთან ამათი კოშმარი ერთს დავადექით კართან რატომ აბეცლავებთ ამ სულით ვაჭართან არაფერი საერთო ამ DJ ნაბოზართან ჩემი ძმაკაცი ნეკროფილი უყვარს თამაში მკვდართან ვინც ეხა ახუნით შედის ხუხუნი მე კი შემოვდივარ ისე არ მინდა კაკუნი გოჩა ხუხუნის აუვიდა შიშის სუნი ეს არ არის კინო მაგრამ მე ვარ მხატვრული თქვენ ხართ სამი ყ და იანგი არის ლეო ოთხი მამაკაცი ერთად წარმოება იქეო რომელია ყლეა გოჩა მეო სამ ორი შუა გამოვა ორეო ამ MPC-ს ვეთამაშები მაგრამ არ ვთამაშობ ამ მატრიცაში მე ვარ ნეო მალე დავხურავ შოους პიფია მითხრე ცოტა ხანის მოიწმინე გავადრო ამ ოთხი აგენტიდან გოჩა არის ყველაზე ჩმო ჩემი ფლოუ თვალი სუპერ ცვალებადი წვერი რო გაპარსო გოჩას დეა აბადი ტანზე ისე რასა ხეზე უნდა პირბადე თუ დიდი პარასკევიდან კვირამდე ბავშვები არ გისმენენ ხარ ცუდი ნიმუში ბავშვობაში ვერ წარმომიდგენი ხარ ჯგუფში შენგან საერთოდ არ მოდის კარგი იმპულსი ახლო კონტაქტი არ მინდა გაქვს ქათმის ვირუსი შენ ვერასდროს გადამწონი და ეს შეიგნე ხარ სუსტი ხასიათით მე ეს შევნიშნე შენ ვერასდროს დატკეპნი იმას რაც ვიარე კასი ფაცობს მაშინ როცა სიზუსტეს აღიარებს რაუნდი არა ერთი წუთი იაუ და ბოლოს იცი რა ხდება როცა ზავდება წყალი და ზეთი იცი არაფერი შეშტერო დეგენერატო არაფერი ცეცხლი არა ყლე ბიჭო. აი ეხა ჩავრთავთ შემდეგ რაუნდს და ნახავს რა ზავდება და როგორ ბრო მოითმინე ბრო. პირველი რაუნდებისთვის ბრო არ დაიწყო ერთ წამს. ხმაური! არ დაიწყო ერთ წამს. მეორე რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ. ეხა ის ნახავს ბრო. მე აქ მოვედი რომ განახო მაღალი კლასი. ამ ტიპს ეცოდინება დღეიდან ჩემი ფასი. ტრაკზე დავსვა გროტასკი მისი პირადი ნავსი. შევეცი მის ფლოუს თუ სამ წუთში ვერ ვნახე არსი. მოვედი რომ განახო სტილი აუთენტური ამ ხაზების წყობა მაქვს ათლეტური ვარ მხეცივით აშვებული. მადლობა ღმერთს ყველაფერია დაშვებული. როგორც MMA ცულით მკვლელი ვანდერლეი ჰუდი თავზე KKK ლინჩის წესით AK spray კუა გამოხდება როგორც A რა მინდოდა შენთან ვარ დისის ღირსი. სმენია სტილი გაქვს მაგრამ სხვისი ფლოუც კი გაქვს მაგრამ სხვისი ამ ბიტის სემპლიც არის სხვისი ეს არის დასასრულის დასაწყისი. მოდი თვალე და ნაკლისი დიდი ჯვარი ცეპი წვერი ზეთი წყალი უნდა ჩაგიტარო პარაკლისი. ვიტაცებ ჰაიპს ვიპარავ ალს დღეს ჩემს თავზე ავიღებ ბრალს გავიტან ნაგავს და მოვხურავ კარს თავის საფრთხეში გაბმული გაქვს ეს თურქისტანი არის მუტლის ხამი თქვენი ფავორიტი ვერ ინელებს გროტასკს პროექტამდე ვინი ცნობდა მეტი სახელი ქონდა ჩემს სალბოტას არ ხარ ემირი შეიხი ვიცი ხარ კეთილი მამიკო იმის იქით ვინ იყო ნიკის ლაო ბეტლამდე იქით ხო ვიცი ხო პასუხი დიდი დრო ვერავინ მიიღო იმდენი გრეხი გაქვს ბალტაში მეტი არც მინდა რომ ვიძიო ამ კვერცხისგან ავთქვიფე ყიყლიყო შეგეცი ღურში პირსინგი ბიბილო ფლოუს ვიჩ ნახე მიკროფონთან დგომა შენ რა გეგონა არც კი გწვენია მისი ხელში ჭერა ფულს ვერ შოულობ და მერე მე რა ფენომენალური მე მომაქვს ბგერა სიტყვებს ვალაგებ ფენა ამ დონემდე ვერ მოხვალ ვერა შენი რეპერობის დღემდე რო გჯერა ვინც შეგვხვდა გჯობნის ყველა ფულობ მიკროფონთან დგომა შენ რა გეგონა არც კი გწვენია მისი ხელში ჭერა ფულს ვერ შოულობ და მერე მე რა ფენომენალური მე მომაქვს ბგერა სიტყვებს ვალაგებ ფენა ამ დონემდე ვერ მოხვალ ვერა შენი რეპერობის დღემდე რო გჯერა ვინც შეგვხვდა გჯობნის ყველა ფუჭიდან გინდოდა სროლა პიუ მასე არ იგება ბრძოლა დაქვაქე დავიწყე რბოლა ვრუმ ვრუმ მივეცი ფორა ღორივით შევჭამე ტონა. გასხდა ყვირილით მოლა. ყლება ზარია ვის უკითხავ მორალს, გაშლილი გეტევა ქოლგა. ბიპოლარული ის გაიყო ორად, გაგატან ცოტა ცოდნას და ცოდვას, მომიშვერ მეორე ლოყას. იუდა არ ზოგავს კოცნას, სნაიპერს არ უჭირს წოლა. ტყვიების ეფექტი ფონად, ავეპ შორიდან გიპირებს როლას, ვერდანს კი დავფარე ზონა. ყველას მპარა ფლოუ, მაგრამ მე ვერ მპარავ. ლომისობა დავყო მთელი გოუთების ფარას. ჩემი ნახვა ვისაც გაუხარდა, მე შემოვგორდი როგორც ხელყუმბარა. მოხსნილი დამსავი ბერკეტით ეგრევე ავწევ სულ ყველას ბაზაზე. მკიდია ზარალი როგორც კიდია თერიკას ერგედე აფიცერს კი ქამარზე. მოვედი განახო მძიმევით მეტალი ბიტზე ისე ვარ, ფიქრობენ ვერ არის შემდგარი, მაგრამ შემდგარი ვარ. წიხლებით მკვლელი ბიტის, ფიქრის წრედის შედეგად ბომბი შევკარი, სიგნალი ქამრიდან მიდის, პირადი ფობია ნიკის, დეტონაციას მაკავებს ერთი დაჭერა თითის. ო შიტ ნუ მეჯიბრები, გიდო და ბაუნსი მე უკეთ შვები, შენივე ბიტზე მე უკეთ შვები, ნებისმიერ სტილს ჩემზე უკეთ შვები. ო შიტ რა ეგონა თბილისელი ბადმანი საბაუნსო მზად არის. ო ნო ამბობენ დაცხა დავრუნდი სამბოი ბიტები დავწვა. ო შიტ ნუ მეჯიბრები, გიდო და ბაუნსი მე უკეთ შვები, შენივე ბიტზე მე უკეთ შვები, ნებისმიერ სტილს მე უკეთ შვები. ო შიტ რა ეგონათ ამ ჯამბაზებს მოუნდათ რეპერობა, ეს ნორჩი შენ კი ხარ ჯოკერის როლში, მაგრამ ბეტმენობა მე მომბეს და მოვრჩი. მაგრამ მე არ მოვრჩი. ნახე. თვალებს ვახელ, ვარშობს საკმელს, ვახვევ, ვანთებ, ვაღებ საკმელს, ნელა ვაკმევ სანთელს, ყველა ნელა ვათრევ, სათრევს, ბარებს ჩვითავ წვეთში მაგარს, 4-20 დიღმის ტრასა, მუდამ ფრეში გეტყვი ვაგვანს, უბრალოდ ვერ ვნახავ სხვაგვარს. უბრალოდ ვერ ვნახავ სხვაგვარს. აჰა. და ერთი cherry on top მაგ შენთვის. ბანის უთხარი გაწიეს გოგო ცოლიანი ვარო, მერე რა ცოლიანი ვარ მეც. დასდევ ძუკნებს ვერ იკავებ თავს, ბრო, დავსდევდი მეც. ამბობ რომ ქურთი ხარ რა გახიეს მიწა წყალი, მერე რა აგვეხა ჩვენც. ამბობ რომ იყავი ბაქოში, ვიყავი ბაქოში ვრეპავდი შენზე მეტს. ამ საქმეს ვუთმობ 10 წელზე მეტს. ნიკის სლოუსო აქვსო ფლოუ, ფშ, ამ ჩემს. მეორე რაუნდი MC ჩემგან ხელმარცხნივ შევქმნათ ხმაური! ეი ამას თემას ეი ეი ამას თემას დავასრულებ ეხა ამას თემას. მაქანავე ბიძე ვიც საქანელას ამას ახლავე მოუკლავ დიდ წარმოდგენას თქვენ შორის ვერ ვხედავ დიდ განსხვავებას. შენ გელა გოჩა იანგი და ბახნი ბაჭიას მე ვერასდროს გავიგებ თქვენს მაკაცობას. ნახე ახლავე გადაგიშლით რეალობას. გოჩა მითხარი რა ქენი როდესაც მაკაცო მოიდო მე თქვენი საკუთარი ლიგა. გაებუტე PvP-ს აღარ გინდოდა მეტი ჰონორარი მომეცითო და ბოლოს რა გამოვიდა. ვერაფერი გამოგივათ ლუზერებო იმიტომ რომ პროექტს ვერ მოხოდავს. ოთხი პროჯექტი და მოდი მე დაგეხმარებით ერთად მოხოდოთ. ოღონდ პროექტს დაერქვას ბუტიების ლიგა. ამათ უნდა ჩემი გაჩერება მაგრამ ვერ მაჩერებენ ერთ დღე მე არ დამიგდიადები. მე არ მჭირდება შური და არავის დასტური როდესაც მეტალურად ისედაც და ერთადერთი ვიქნები ვინც ამათ აწონის და ყველაფერს ერთად სახეში ეტყვის გოჩა. ეხა ნახე yeah switch the flow yeah. კარგავ ინტერესს ინტელექტ ესეთებში ვერ ხედავს ლიერებს პირფერებს შევეცი მათ ლიდერებს იდეებს ძმაკაცებს სპიქერებს იმღერე ამას გაუთიშეთ ინტერნეტ თორე იჯერებს რომ არის მაღალი ინტელექტ. შენში არის მხოლოდ სიბნელე და არავინ უსმენს შენ სიმღერებს yeah. თქვენი გენგი ფეიქი გენგი მთელი გენგი ენქი ბენქი ზუმში ჟრები ხართ. ვაბურთხებ მაიკს აქ იხსნი რატო ვბაზრობ ამ გრაიმს. ჩემი ყოველი დღე არის რისკი ხო და სულ ჩავიდენ კრაიმს. შევჯამ შენ გულს ჩოკოპაი და გაგრემაციება ვანდებ ბაიას. აქ რომ მე ვარ საუკეთესო ხედავს დაჯედიანა ღურცკაიას. და მაქვს ცეცხლი ვარ პრომეთე და მაქვს სიტყვები გოეთე. შევეცი ამ ძალით პოეტებს არ დავიღლები და ყოველ დღე სათითაოდ ამათ დავამასლებ და არ გადავასწრებ მოვლენებს. შევეცი თქვენ გაბუქებულ რეპს შევეცი თქვენ მოფიქრებულ რეპს. მთლიანი ფლოუ ვარ საგასლოუ და მაქვს მთელი არსენალი. შენ გეტყობა ბავშვობიდან გიყვა საქანელა და ადამიანების ყიდავი შენ ხარ ჰაიპის და ფულის ზუგნა და ეგრევე დაიწყე ჩვენებთან ახლოს ტრიალი. შენი ეგო ცამდი არა შენი ეგო მეტრე ნახევარი. თითქი პირზე მივედი და ტიპი დაგვცა სადღაც მეტრე ნახევარი. ჩემი ძმა ნუ ცუდი ძელი არის ასევეა მეტრე ნახევარი. იმ დღეს TikTok-ზე ვიდეო ვნახე სპილოს ყლე მეტრა ნახევრიანი. თქვენი გენგი ფეიქი გენგი მთელი გენგი ენქი ბენქი ზუმში შრები ხართ. ამიხსენი როგორ მოახერხე გექნა ესეთი ყლეობა როცა შენი ძმები ხვდავენ ახალ ბონდს აკეთებენ პროექტს და არქმევენ PvP flows დახმარების ნაცვლად შენ იქცევი პირიქითო. ძლიერი საუნდის ნაცვლად მაყუს იყავ მაკაცი კი არა ბიჭო არა კაცი ხართო. მერე დგები და იგონებ ახალ ამბებს ვითომ ბიჭები არ. და მაგიტომ იხდიან ცოტა ფულს და მაგიტომ არ მევასები და მაგიტომ მოგიწყობ ბიტებზე Armageddon's tripping tripping we are keeping secrets. არ ვენდობი ყველა ისეთ კაცს ვინც ლა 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 ძაღლებთან მერე ზღაპრებს ყვება თითქოს ჩუმად იყოს ნიჩი. Tripping tripping we are keeping secrets. ღამე ბნელი ბოზო we got business. ენას კბილი კედლები გისმენს ნუ მეხები თუ არ ვეძებ მიზეზს. ჯიმა მოგიყვები უცებ ახალი ამბები გოჩას ქრონიკებიდან ახალ-ახალი ყლეობები. ამოვიდა ჩემთან დამიწყო შემოვლითი ბაზრები. მეტი ფული მოვთხოვოთ ჩვენ გვეკუთვნის და სირობები. შენი სული იაფია შენ არ ჭირდება კაცობა გოჩა შენ ვერ გაჩავ ამას და არ გიხდება ძმა კაცობა. შენ უბრალოდ იცი სიტყვა და არა როგორც ფასდება. ეს არის როგორც შენ და რეპი ერთმანეთსთან არ თავსდება. და ბოლოს ერთიც სიტყვაც მაქვს და ღმერთიც კაცობაც და მეტიც და რამდენიც გინდათ იტყვედეთ თქვენ არაფერი დამაკელით. მოიცა. მე არ დამაკლდება არაფერი, ვერ წაიღეთ ვერაფერიც. ჩემი თავი ამაღლდა და კიდე უფრო მაღლაა ძვერი და ხოლო შენ ხარ ჩემთვის ჰაერი, უბრალოდ ნაჭერი, არაფერი, ანდერი კი არა, ღრმაღელე კი არა, ფსკერი ხარ გოჩა, ფსკერი, რაუნდი. რო გარითმო, მაგრა გაგვისწორდება. ერთი წამით მოიცა! და მოიცა, სანამ რადგან აკაპელა გამიჩითე, მე ვაფშე არ გავრითმავ, ყლეზე მკიდია. შენ ჩემთან რო ამოხვედი, რისგან რაზეც მებაზრე, ამის გამო ჩემთან უბანზე კაცს აყლევებენ, იმიტომ რომ ჩვენ ძმაკაცებზე ფულს არ ვშოულობთ. მე დღემდეც არ ვიცი ჩემი ჰონორარი და რასაც მომცემს ჩემი ძმა, იმას ყაბულს ვიქნები. გაიგე შენ მაყუთის მონავ. რაუნდ! მთელი ჩემი საძმაკაცო, ფულს ვშოულობ. ბარნი დაუძახე ეხა ბიჭო. ბარნი დაუძახე ეხა ბიჭო. ოკეი, რაუნდი. ტელეფონს არ პასუხობ, ფული თუ არ რეკავს ყლეზე მკიდია და თქვენ ძმაკაცს იყბედე წუკნა. რა ბომჟები არის. წუკნა! მოდი ბიჭო, მოდი, დავაი. იო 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 იო. მაიცა, მაიცა, მაიცა. იო იო იო, ესაა ფრისტაილი, კუა მაცადე ერთი წამი. ეს გეხება შენ თუ ხარ ნიკის ფანი, ერთი მისი კაი ფანჩლაინი მოდი მითხარი. აჰა, თქვენ აკაპელა. კაი შოყლე ბაზარი და მე ვაბაზრეთ მესამე სახლში მინდა მეძინება. კაი, კაი, აბაზრეთ, აბაზრეთ. არ ღირს, არ ღირს, მე სათქმელი გითხარი. ხალხს ხომ მოწონს ბრო, სამი კვირის წინ დაწერილი იყოს. მოკლედ, ბარნი გავუშვი რა. ამიტომ მინდა და ვასაპორტებ ახალგაზრდა არტისტებს, იმიტომ რომ ბებერი ლომები საერთოდ ესე აკეთებენ ამ ყველაფერს რა. მაგრამ კარგია რაც ხდება. მესამე რაუნდისთვის მზად ვართ? აჰა. MC ჩემგან ხელმარჯვნივ! გამაუშვი ბრო. ოდნავ ამიწიეთ. თესლი შავი წვერი ტანზე ბრენდი ბევრი ფერი ძველი ძველი ძმა ბიჭები ტიპები ვინც მიცნობენ. ვარ ჟანრის მეცნიერი ბიტზე ლაზიერი მოძრაობა გონიერი ამ სტილს გამოიცნობენ. ერთი სიტყვით რამოდენიმე გაგებით არ ვითხოვ შენგან ლაიქ შემოვიფარგლები ფაქტებით. ყულს ნუ აგორებ შენზე სიმართლეს არ ვიტყვი ჩემზე ერთი გრამიც არ იცი არ ამს სულ ლიტრი. ნუ ბრაზდები კაცი საქციელით ფასდები მახსოვს პელეს კუთხში უკან როგორ დაზდებდი. ჩვენ არ ვართ ვაჟა და წერეთელი ყავთ დღე გრძელი ეს არის გროტასკი ვერსუს ერთი ფარისეველი. პელესთან ბატლს როგორც ხავს ეკიდებოდი. მერე კამერებზე ქალიშვილი ვიტიროდი. ხმაურობდი სადაც სიწყნარე იყო საჭირო. ბოლოს ისე გიხმარეს ვაზელინი არ გახდა საჭირო. იმის მაგივრად დაგეწერა რეპერული ბარები. ოპონენტის გშურდა მთელი თვე მასზე ანძრევდი. ტრეშ თოქით საკუთარ ეგოს ავსებდი. პროვოკატორი MC პირას შიშებს ვერ გაცდები. ვითომ განგსტერი ძალით რეპერი ნიკი არასრულფასოვანი მოდი მიყურე ტიპი. ფსიქოთერაპია ეს ხაზები ბეთლ რეპს გაცდა ვითომ აგრესიული შიგნიდან უკმარისობის განცდა. მე ჯერ შევეშვი რეპს მერე მავნე ჩვევებს. ფიქრობდი ხალხი ამას მარტივად დაიკიდებს. ერთხელ სქროლავდი და გადავხედე კომენტარებს. დღეს უნდა შევცე როგორც ტოტომ შესა მასტერა სტრაიქს. თან მოგიყვებით ერთ ახალ ამბავს. ნიკი ღიმის, მაგრამ ვერ იკავებს თავს. ერთ ქალაქში გავიზარდეთ, ის ჩვენ არ გვგავს. ყველამ ერთად ვუთხრათ რომ he's not like us, he's not like us, he's not like us. ყველამ ერთად ვუთხრათ რომ he's not like us, he's not like us, he's not like. ყველამ ერთად უთხრათ რომ ის ჩვენ არ მგავს. ნიკი რეპერია, მაგრამ ის მე არ მგავს. ის მე არ მგავს. ყველამ ერთად უთხრათ რომ ის ჩვენ არ მგავს. ის ჩვენ არ მასტი 40 წლის დრამა ქვინი. ფლექსაუს ცხოვრებაში არ გაუსინჯავს ლინი. ნაწლავებზე წასმული აქვს პარაფინი. სად არის ბლინგ ბლინგი ალბათ უჭირს ალუმინი. წამ ტრეკზე როგორც ცხენი დონღზე პულს რომ გრძნობდე. ვიძახე მედიკოსებს დროზე მოდი გონზე რა გიქნა მოსემ დასდევ ჰაიპს როგორც ბებოს იაყოვას მოწმე. მიყვარს რეპი როგორც შინელს ბრინჯი, მაგრამ ბანივა შენგან იყო კრინჯი. ჩემზე თაობას ტრაკში უძვრები ამაოდ როგორ გინდა მამას წყნაური რომ ასწავლო. ქართულ რეპს იმას უქენი უნდა ავიღო აბაროტი. თაიროსთან გაგივარდა ყარაულის თოფი. ჩემი საყვარელი კერძი ბიფია უნდა მივირთვა, მაგრამ დღეს ამ ქადმისგან მოუხარშე ჩიხირთვა. წელს ვიქნები ბათუმში, თელავში, ბოთში. Bike life ორი ბორბი ყველგან კაი პონტში. არ ვარ რობინ ჰუდი კეთილი ზრახვებით გაგძარცვა როგორც ხალხს ბანკები, ესე ბუასავით გავქრები. Hold on. ერთ წამს. Yeah, გაგძარცვა როგორც ხალხს ბანკები, ესე ბუასავით გავქრები. მსგავსი რეპი ბევრია თეთრი პრიუსივით. შენი უზნელობა ყლეობა იმედის ნიუსივით. კარმა ეწევა ყველა მე დროვეს და მეპირეს, უფასო ყველზე დაგეშილი ვირთხები გაყვნენ მესტვირეს. ვინ მომკითხავს მივყვეთ ლოგიკას, ერთ ნაბაჟში მოგიტყა რითმებს ქურდად მოგივა. ფიქრები სავსე ბოდვით და ოთახი ბოლით ლოცვისას. ამ ქრონიკას გადმოვცემ მოკითხვას, უკანასკნელ მოჰიკანს ბონგი კლავს, მას მოგიკლავ. ვარ ორიგინალი უსაშველო, ყველაზე ცნობილი უსახელო. ავაჭრელე პასპორტი და ჩემი ბაზა ისევ საქართველო. სად იყავი პირველ სეზონზე, ნეტავ რამე გეთქვა. მე ვრეპავდი როცა Young Mike-ს უბრალოდ მიშკა ერქვა. აჰა, გროტასკია. ნახე ბრო, გროტასკია შენი გრიმ რიპერი გამიგე სწორად. მოვედი მოვთიბო მსგავსი რეპერების მოდგმა. მთავარ გმირს არ დავტოვებ ცოცხალს. გლადიატორის სცენა სადაც ტიპი ეფერება ხორბალს. თავზე გადაგიფრენ 25 კადრივით. კაი გაზიანი მაქვს მწვანე ლაღიძის წყალივით. ჩალიჩი არ ღირდა მარიფისთვის თავს რომ იკლავს უაზრო ჰაიპისთვის. რატო ვრეპავ მასზე კარგად და ბატლზე მოვდივარ 7 წელიწადში ერთხელ უბრალოდ ჩემი კაიფისთვის. ნუ გშურს ამაზე ფიქრი დაიწყე. თუ გსურს ჩემი სისხლის დალევა, მოდი აი აქედან დაიწყე. რაუნდ! მოკლედ, ვერც ერთი. ანუ He's not like us, he's not like us. მადლობა. დავუთმოთ დრო, მადლობა. დიდი მადლობა. ოკეი. მესამე რაუნდი. MC ჩემგან ხელმარცხნივ შევქმნათ ხმაური. ქართველი ქურთზადო მეჯიბრები დედა ენაში. მოვტყან შენი დაკრულება დედა ენაში. თმები გადაიღებ იქნები ტეკაში. ეს არის შენი ბოლო ბეთლი რა გექნება დემარში. კოჩი წადი დაუკარი ნუ მეჯიბრები წერაში. ეს არის ჩემი საქმე ჯერ ეხლა დავიქოქე ამ თემაში. მე ისეთი ძალა ვარ რომ გაჯერდავ სისტემაში. ყასაბი ვიქნები ამ ცხოველების ფერმაში. დედე მჯობდა სულიერი სიმაღლე გაგეზარდა. როცა პირველად დაგინახე მაშინ მე დამეკარგა. შენზე წარმოდგენები და ყველანაირი აღქმა. როცა შენც მაგაც უღალატე მოღალატე გახვა. შეგახსენებ ეხლავე და ჩამოგიშლი კარგად. პელეს რო ვეძებდი კუამ დაგირეკა პირადად. მოეთესლე რომ მშიდარეებს იძახდი ხო გახსოვს პელეს ვაფშე არ ვიცნობ ძმა და არ დამინახავს არსად. მამის გაგიმუტელე სახე კუამ შემაკავა გაგიყვანა გვერდზე იქვე და ბავშვივით გაკაჩავა ეს ირთავა უნდა ამელაწუნა სახეში მაშინ როცა შენც მაგას პირველად ვაკაჩავებდი სპეის ბარში ეს სამი მუშკეტერი და ყვერი დართანიანი არა მისი მოვტყან თქვეში დართანიანი იყოს ბანი ეს ლოთების სასტავი მეზიძღებით ყველა მაგრად ოთხივე ყლევდება მაგრად როცა ხას დისბარი ყველას ტრაკში ეტენება ეს ბოზების ნაგობა შენ ვერასდროს იქნები ჩემთან თემაში თანაბარი მომიტანეთ ფარი ბარი და ვმარხოთ ეს ჯარი და ვფაროთ ეს მიწა მთლიანი გავასწორე მიზანი მე არ მჭირდება გეგმა პირად ყველაფერი ახდება სიტყვის პატრონი ვარ და თუ ვიტყვი ვიცი ახდება გოჩას ევასება პროჭაობა სიტყვა ასღება საკის ედაცხება და ჟეპელეც კი გახდება მახსოვს ზაზას პერსონაჟი სახელად პროჭა ხო და პროჭას რო ქონოდა თავზე დედები გოჩა იქნებოდა ერთი ერთში და უსასრულოდ მოჩან შენი ბანძის აქციელები ესეთი პროჭია გოჩა მე ხარ ოთხი კუნინძა და შენ ხარ მიტელანჯელო შევჭამ რაფაელოს თქვენში ნატიფი და ნარნარა ლეონარდო დიკაპრიო aka Young Mike პელე ნასიმენტო მახინჯი დონატი მსუქანა თესლა ჩავიდა მიძახე შავი მაგალითი თქვენში შენ პატარა ყლე ხარ პელე არის დიდი ამიზახე გადამზიდი მინდა ერე შვიდი ფანტასტიურ ოთხეულს დღეს ელოდება პანა შვიდი რამდენი ოთხია მეზიზღება ოთხი ციფრი რამდენი გავზიდო მკვდარი არის კიდე ოთხი ტვირთი ორჯერ ორი არის ოთხი არის თქვენი პარაკლისი 24 მაისია open air on the list. ჯიმა ეს არ არის საკმარისი. რამდენიც გინდა მომიყვანე მე მარადიზი. ჩემპიონი ვიქნები აქ, მაგრამ ჩემი დიზი. მოხდება გულზე ხორებს პასუხი საკატრისი. ამ პედზე ადგა ჩემპიონი, მაგრამ ფინალისტი პომპობს ბეტლ რეპერებს, ეს არის ჩემი შესატყვისი, მე ვაკეთებს კეთესო და თქვენი თვალსაზრისი გაიკეთეთ ტრაკში და მაგით შეივსეთ დანაკლისი. იმ რეპის დედაც სადაც მე ვარ შენი გასადისი. მოგიტყან ეგო ტრაკში პერო შენ არა გაქვს ინდისი. დავატოლო ძმობა მე ვარ ჩემი ძმების ღირსი და ვინახეთ ერთხელ უკვე ყველამ როგორ იცავ შენი ძმების სახელს. შენ უვარგისო BPM-ი კი არა, მოდი აკაპელას ბიჭო, შენ იმდენი ჩაჯმული გაქვს ამას არ ეყოფა ბითი და ვიღაცა უგემოვნომ რომ დაგარქვა MC, ეს ყოფილა მითი გოჭა, მითი, ნუ დაუჯერებ რაუნდი, რაუნდ. ბრო, შენ ჩემს აკაპელას ვერ გადარჩები, მე ვიქნები თოფურია, შენ დარჩები მახაჩევი. ამ ჩემ ყლეს. რაუნდ! აქედან გავიდე და დავიწყოთ. ამ ჩემ ყლეს ბიჭო. არა, ყველაფერი დამევასა, ჩაარტყი ძმაო. პროსტა ერთი ვაღიაროთ, მე შენი ძმაკაცები უფრო მაგრა გავდისე, ვიდრე შენ ჩემი ძმაკაცები. მე ძმა მთლად არ შევედი რა. ზატო შენ გაგდისე ძალიან მტყნელად. შეგიძლია ოდნავ ხმას აუწიო ჩემი მიკროფონისას? ვა, აი ესე, ვაიმე როგორ მიწევდა თურმე აქ რეები. მოკლედ მეგობრებო, ამ პროექტის ყველაზე ცუდ მომენტამდე მივდივართ. ყველა ბეტლის მერე ყოველთვის ყველაზე ცუდი, დაძაბული და არ მოსაწონი მომენტი არის ეს. მაგრამ სხვანაირად არ შეიძლება. პირველ რიგში, მეგობრებო, ძალიან გთხოვთ ორი წუთი მომისმინოთ. ჩემი ძალიან დიდი თხოვნა იქნება ყველა ჟიურის წევრს მოვუსმინოთ, გავუგოთ და გავიგოთ რას ამბობენ. ყველა სამივე ჟიურის წევრი რო იტყვის თავის შეფასებას, მერე ვირეივოთ ისე როგორც გვინდა. შევთანხმდით? Open air! შევქმნათ ხმაური! მოკლედ, პირველი ჟიურის წევრისთვის მზად ვართ? კასისთვის შევქმნათ ხმაური! ოკეი. Flow Flow-ისთვის და Open Air-ისთვის შევქმნათ ძალიან დიდი ხმა. რავი, ჩემი ნება რო იყოს ორივეს მივცემდი ხმას, ურთულესი ამბავია, მაგრამ ეხა მაქსიმალურად ვცდილობ, რომ ვაჟკაცობა ვიქონიო, რომ გამოუშვა ის რისი თქმაც საბოლოოდ მომიწევს რა. ამიტომ გოჩას მე ვხედავ ხოლმე ხანდახან ბითიდან ამომხტარს იქ ტექნიკურ შეცდომებს, მაგრამ გოჩა იდეურად ის ალაგებს თემებს, იდეურად დალაგებული თემების გამო გოჩას ჩემი პლიუსი, ტრეკების შედგენის და მუსიკის გაკეთების გამო ნიკი სლოუს ჩემი პლიუსი. საბოლოოდ ჩემი ხმა ნიკი სლოუს. მეორე ჟიურის წევრს პინოსთვის შევქმნათ ხმაური! მოგესალმებით. Open Air როგორ ხარ? მოდი გავყვეთ ეხლა რა. პირველი რაუნდი. პირველი რაუნდი, ნიკი, შენგან გადავიწყებ. ტექნიკური ბევრი შეცდომა გქონდა, რომელშიც ბიტზე ჩერდებოდი, სუნთქვა არ ყოფნიდა, რაღაც მარცვლებს ყლაპავდი. ხო რა, იყო ტექნიკური შეცდომა, შეიძლება ყულის ბრალი იყო, შეიძლება იმის ბრალი იყო, რომ შენ, ხო, იყო, რაც მთავარია. მეორე, გოჩა. შენთან იყო როგორი ამბავი რა, მეტი მნიშვნელობა მიეცი სიტყვებს, ვიდრე ხო, ვიდრე ბიტზე უნდა ყოფილიყო რა, მეტი მნიშვნელობა ქონდა რა, იმიტომ რომ ეს ბიტი მეც გაძლევდა იმისთვის, რომ შენ გესრიალა მაგანზე რა, მაგრამ მაგის მაგივრად სიტყვებს მიეცი მნიშვნელობა. ეგ ჩემთვის BPM-ზე მინუსად ითვლება, BPM-ზე. აკაპელა ძალიან, ანუ მესმოდა აქ, რომ აკაპელა ყველას უსწორდება, მაგრამ ჟიურის წევრებისთვის არის ძალიან ცუდი ამბავი და რატო? იმიტომ რომ ყველა პონტში გამახსოვრდება ის მომენტი, როცა აკაპელაზე დუხით ბაზრობს რა რეპერი, იმიტომ რომ ყველა სიტყვა გარკვევით და ტექნიკურად გესმის რა, ბითი არ არის იქ და სიცარიელეა რა. გოჩა, ანუ ამ მაგას ვერ ჩავთვლი. აკაპელა მომენტებს ვერ ჩავთვლი, იმიტომ რომ ხო, ანუ ხო რა, ანუ მაგ მომენტებს ვერ ჩავთვლი. პირველი რაუნდი, პირველ რაუნდზე ვბაზრობ, ჩემი ხმა პირველ რაუნდში გროტასკის აუცილებლად. გადავიდეთ მეორე რაუნდზე. გადავიდეთ მეორე რაუნდზე. მეორე რაუნდი რა, მეორე რაუნდი იყო როგორი ამბავი. იქ გვაქვს ბიტში ისეთი ცვლილებები და ისეთი სვიჩები, რომელიც გამოყენებაც აუცილებელია რეპერისთვის რა. ეს მესმის რომ შეიძლება ბევრს არ ესმოდეს, მაგრამ აუცილებელია რომ მაგას ჩაუჯდე. მეთანხმები დიდი ალბათობით შენც და შენც რა, მაგ ამბავში. მანდ იყო როგორი პონტი რა? მეორე რაუნდში ტექნიკური მხარე უკეთესად შეასრულა ნიკიმ, ცოტა ნაკლებად შეასრულა გროტასკამ რა. მეორე რაუნდში ჩემი ხმა ნიკი სლოუს. მესამე რაუნდში ტექნიკურად გამართული იყო ორივე რეპერი, იდეალურად შეასრულეს ორივემ, მაგრამ აქ იყო მიზანმიმართული ფანჩები და იყო როგორ სთენდ-აპ ჯოუქები, რომელიც აუცილებელია ჩემი აზრით ბელს რეპისთვის რა. ჩემი ხმაც ნიკი სლოუს. გოჩა! ყველაზე ბებერი ფრეშმენი ნაინ რაიმისთვის შევქმნათ ხმაური! გამიმართლა მე რა. სიმართლე რო ვთქვა, ძალიან არ მინდოდა ამ ბეტლზე ვდგარიყავი ჟიურის წევრად, იმიტომ რომ ორივე ჩემი ძალიან ახლო მეგობარია და ძმაკაცები არიან, ჩათვალეთ. მაგრამ სუბიექტური გამოდის ეს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ჩემი ხმა მართლა გოჩას რა. არ ჩავშლი არაფერს. მოკლედ ვიტყვი რატომ. აი ძალიან პატარა გადახრით იყო გოჩამ პირველ რიგში გამაკვირვა მართლა, იმიტომ რომ new school ბითებზე ისე მაგრად შეხტა, რომ მართლა ძალიან დიდი რესპექტი შენ ჩემგან ძმაო. ნიკიმ ვერ გამაკვირვა, იმიტომ რომ ნიკი ისედაც ეგეთია, ვიცით ყველა. მაგრამ ჩემი აზრით ცოტა მეტი ფანჩი იყო გოჩასგან უფრო საინტერესო ჩემთვის. ეგ არ ნიშნავს იმას, რომ ყველას ჩვენი სუბიექტური აზრი გვაქვს და ესეთი დამოკიდებულება ბუ, არ ეშინია არავის ბუსი, აქ ვინც დგას სამივე კაცს რა. ხო და მოდი open air-ისთვის და ჩვენი MC-ებისთვის შევქნათ ხმაური ყველამ. ეი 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 ეი! ძალიან დიდი მადლობა. მეგობრებო, ეხლა ვიტყვი ჩემ სიტყვებს და მერე არტისტებს უნდათ თავიანთი სიტყვა, თავიანთი სიყვარული გაჩუქონ თქვენ რამოდენიმე სიტყვით. მაგრამ ჯერ ვიტყვი პროექტის ისტორიაში პირველად. PVP Flows Open Air სეზონს გარე ბეტლის გამარჯვებულია MC ჩემგან ხელმარცხნივ! აი მე ლიჩნად მოვედი ამისთვის ბრო, აი ამისთვის მოვედი. მე ვიცოდი აქ რაც მოხდებოდა რაღაც პონტში, ანუ ამას კი არ გეუბნები ბრო, აი ხალხის პონტში ვიცოდი, ხალხს რა უნდა და მე ვწერდი ისე, რაც მე მინდოდა, რაც ხალხს უნდა და რაც PVP, ანუ PVP-მ რაც დაბადა და რაც შობა, აი ეგ არის ჩემი მუღამი და მაგ პონტში მოვედი და ძალიან მიხარია ეგ რომ მოხდა რა, როგორც მოხდა, ერთიც მეორეც მესამეც, whatever. შევქნათ ერთი ხმაური, გეხვეწებით ყველას, ვინც ბუს ყვიროდა და არ ყვიროდა და კიდე ერთ რამეს გეხვეწებით. არაფერი არ ამოჭრათ, ბრო, რომ ყველამ იცოდეს რა როგორ იყო. შეიძლება ვთქვა მნიშვნელოვანი თქვენი დახმარება მინდა ყველასი. მესამე სეზონის ნახევარფინალები გვაქვს. ზაფხულის ბოლოს იქნება ფინალიც. ჩვენ დავიწყებთ მეოთხე სეზონს და მე აქ ამდენი ადამიანის წინ მინდა ერთი რამე ვთქვა. მეოთხე სეზონში სამწუხაროდ ბებერი ლომები არ გვყავს და მე მინდა გროტასკს. გთხოვოთ თქვენ აბსოლუტურად ყველამ, რომ მეოთხე სეზონში მიიღოს მონაწილეობა და გვარეივოს ყველამ. აბა რა! ერთ რაღაცას ვიტყვი რა, ბოდიში. მოკლედ, რაც თქვი რა, ანუ ეს ყველაფერი ეხა რაც ხდება, ღირს რა, ამათ, აი ეხა რა ენერგიასაც ვიღებთ, მეც და შენც, ეს ამათ ღირს რა. აქ იმიტომ ვდგავარ, მე ლიჩნად იმიტომ ვდგავარ, და იმიტომ ჩვენ ბებრებს ალბათ მაგიტომ მოგვიწია შეხვედრა, რომ აი ეს ცეცხლი დაგვენთო აქ რა, რომ პატარა თაობა რო შემოგვხედავს, მოინდომოს რომ გვაჯობოს უეჭველი რა და დღეს მე და შენ ისე ვცადეთ, რომ ჩვენ თავებს ვაჯობეთ კიდე რაღაცეებში. მე ფანჩებს მოუმატე, შენ მოუმატე. მოკლედ, ეს არა არს რისი თქმაც მინდა. ეხა მნიშვნელოვანი რაღაცა უნდა ვთქვა რა. როგორც ვიცი, გოჩა ამ დღეებში უნდა გახდეს მამა. და მინდა რომ დიდი ხმაური შევქმნათ და ბრო გილოცავ მამების კლუბში. Yes, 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 yes. ერთი დიდი ხმაური შევუქმნათ გოჩას მომავალ შვილს. აბა რა შეგვიძლია? პირველი გოგო სელექტა გვეყოლება, ხო? აბა რა, მეგობრებო, მე მინდა ჩემი სიყვარული გითხრათ თქვენ. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რასაც აკეთებთ, როგორ მოდიხართ ჩვენთან, გულშემატკივრობთ, გვამხნევებთ. ყველაფრისთვის ძალიან დიდი მადლობა. მართლა, რამდენი რეპერიც არ უნდა იყოს, რამდენად მაგარი პროექტიც არ უნდა იყოს, ჩვენზე არ მაქვს საუბარი, ზოგადად ყველა პროექტზე. თქვენს გარეშე, ნამდვილი მაყურებლების გარეშე, ნამდვილი გულშემატკივრების გარეშე ეს ყველაფერი არ გამოვიდოდა და მადლობა, რომ ესეთი მაგარი გულშემატკივრები ყავს Flow Flows, იმიტომ რომ დღეს აქ ვართ და ხვალაც აქ ვიქნებით, დამიჯერეთ, მორიგი ბეტლით და რა თქმა უნდა ლაივ პერფორმანსით, რაც სამწუხაროდ დღეს ვერ შემოგთავაზეთ. კიდევ ერთხელ მინდა ჩვენი არტისტებისთვის ხმაური შექმნათ გულიანად. Yeah! და რაც მთავარია, ერთმანეთისთვის შევქმნათ ხმაური!